აბა უყურეთ მეგობრებო, ამ ფანჯარას ხო ხედავთ? ნახე, იმენა დასურილია, კაროჩე, აგე ჩარჩოებზე სკოჩები აქვს, კრასკა მიმხმარი. ეს ფანჯარა უნდა გავწმინდოთ, თან ვიდეოსაც განახებთ როგორი გამოვა. ესეც მეორე ნაწილი. აბა შეხედეთ. როგორია? ხო არის კაი? ასე ვმუშაობ მე. იდეალურად სუფთად ხარისხიანად და წაბებში ვაკეთებ ყველაფერს. ერთი სიტყვით, თუ მსურველები იქნებით და გინდათ ასეთი ფანჯრები გქონდეთ სახლში და გააკეთეთ რემონტი, დაგესვალათ ფანჯრები, აუცილებლად შემეხმიანე და გავაკეთებ იდეალურად. ახალივით იქნება იმენა. აბა წარმატებები. ესეთ ფანჯრებს ვაკეთებ და ამაზე უარესებს კიდე, გარედან და შიგნიდან ნახე რა სჭირს. დასურილია კაროჩი. კიდე კამერაში არ ჩანს. და მერე განახებთ რა გამოვა იმენა. აი ესეთი ისაა. მან გარედან და შიგნიდან იწმინდება რა. კიდე არ ჩანს, პროსტო ნადები და თელი ამბავი აქვს ამას ნახე. რა გავაპრიალებ, ნახავთ. მალე გადავიღებ მაგ ვიდეოს. დაახლოებით 9 საათი დამჭირდება ამის გაკეთებაში. არც დამჭირდება მე მგონი. და განახებთ რა გამოვა. ნახე ახლა რა მაგარი გამოვიდა. აგერ? აი ესეთი ეფექტი აქვს უკვე გაწმენდილ ფანჯარას. და დასუფთავების კომპანია გვაქვს, მუშაობ დასუფთავებაზე. და ვისაც სურვილი გექნებათ, შემოგვეხმიანეთ. იდეალურად სუფთა და ხარისხიანად. რა იმენა ბრღვინავს რა. ხო არის რაზნიცა იმ ფანჯრიდან და ამ ფანჯარამდე. წესით არის. იმ ფანჯრიდან ამამდე არის. წესით რა რას გავდა ხო არ გადავა.